Premier-ministrul Madagascarului, Delim Taurobis, Hudoma, Shalva Tadumadze, Taurobis, administrația Schemzvanelat, Zardgenit, Taitsum, Shalva Tadumadze, Mamtanam, Debobaze, Maetski, Tishuli, Čanac, Loromelic, Georgi Kurika, Šulma, Regionul Ganvitarabisa, da, infrastructura și ministra Danišna. Tadumadze, Zardgenit, Šemdek, Georgi Kurika, Šulma, ministra Psmouco, da, Schudomis, Dam Taurobis, Šemdek, Media Otahši, Čaudne, da, Komentarebi, Šesabami, Sakit, Heptan, Dakav, Širebit, Gaketon. Схтома დაიწყო თავრობის ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელის წარდგენით, რომელსაც ყველა კარგად იცნობთ, ეს გახლავთ ბატონი შალვა თადუმაძე, ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ასრულებდა თავრობის საპარლამენტო მდივნის მოვალეობას, გამოიჩინა მაღალი პროფესიონალიზმი, იყო დასაყრდენი, ძალიან საიმედო დასაყრდენი თავრობის და არის დღესაც, გამოირჩევა საქმისადმი რთული დამოკიდებულებით და ასევე ძალიან მაღალი წესიერებით, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ თავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოზიცია დაიკავოს. დარწმუნებულია, რომ ამ ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობას ის წარმატებით გაართმევს თავს.